მოდი ღამე მუზეუმში კამპანია, რომელიც მუზეუმების საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში ეწყობა და სხვადასხვა ღონისძიებებს მოიცავს. კვირეულთან დაკავშირებით გამოფენას უმასპინძლა სტალინის სახლ-მუზეუმმა. წარმოდგენილი იყო ხალხური რეწვის ტიხრული მინანქრის ოქრომკედით, ნაქარგობის, ეთნოგრაფიული თოჯინებისა და სხვა საინტერესო ნამუშევრები. ეს არის ძველი თურქული ტრადიციული ხელოვნება. აბსოლუტურად ყველაფერი შენარჩუნებულია ის ძველი, რაც იყო ადრე. ანუ ძველად როგორც მაგრამ კი ხელნაკეთი არის, აი შეხედე ხელნაკეთი კუნჯი არის. ხერო აუცილებლად უნდა იყოს ვარდის ტოტი და კუნჯი აუცილებლად უნდა იყოს ცხენის. ერთი შეხედვით ადვილი, თუმცა ამავდროულად რთული. ასე მოიხსენიებს დარიკო ჩიხრაძე წყალზე ხატვის ხელოვნებას. უკვე რამდენიმე წელია ებრუთი არის დაკავებული და საკუთარი ნამუშევრები. მოდი ღამე მუზეუმის ფარგლებში გორში გამოფინა. ერთი შეხედვით მარტივი არის, შემეძლია მაგალითად საერთოდ ხატვასთან რო არა აქვს შეხება, ისეც დავახატინო. ამის საშუალებას გვაძლევს თბილისის იულიუს ემრეს ინსტიტუტი, სადაც უკვე რამოდენიმე წელია ვასწავლით საქართველოში მცხოვრებ მოქალაქეებს წყალზე ხატვას და ისინი ეცნობიან თურქულ ტრადიციულ ხელოვნებას, როგორი განსხვავებულია და როგორი ლამაზია. ჩვენთვის მხატვრებისთვის ეს ყველაფერი შრომატევადია, რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალებისგან შედგება ეს ყველაფერი და მაგრამ სიამოვნებით ვაკეთებ. დარიკო ჩიხრაძის მსგავსად მუზეუმის საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში სტალინის სახლ-მუზეუმის გარე სივრცეში წარმოდგენილი იყო სხვადასხვა ოსტატების გამოფენები: ხალხური რეწვის, ტიხრული მინანქრის, ოქრომკედით ნაქარგობის და ეთნოგრაფიული თოჯინების ნამუშევრები. ღონისძიებაში მონაწილეობდა გორში მდებარე ქორეოგრაფიული ანსამბლიც, რომელიც შეკრებილი საზოგადოების განწყობაზე ზრუნავდა. წარმოდგენილი მაქვს ტიხრული მინანქარი ვერცხლზე. ტიხრული მინანქარი ქართული ნაწარმი, რომელიც მე-11 საუკუნეში შემოვიდა საქართველოში, ძირითადად საეკლესიო ნაწარმში იყენებენ, შემდეგ შემოვიდა საიუველირო. და რა ვიცი, ვაკეთებ სერტიფიცირებული ოსტატი. ასეთი დიდი კომპოზიცია პირველად გავაკეთე, კომპოზიციები პირველად გავაკეთე და გამოფენაზეც პირველად გამოვიდა. ჩემი პირველი გამოფენა. მე ვარ მოცეკვავე. ცეკვავ და მაქვს სურვილი, რომ ყოველთვის ასეთ კონცერტებზე, ასეთ ღონისძიებებზე გამოვიდე, რადგან ჩემთვის დიდი მოტივია და უფრო მეტად ვითარდები ასეთ ღონისძიებებზე მონაწილეობისთვის. თითოეული წევრი ამ გამოფენისა ასევე ჩაატარებს მასტერკლასს, რაც იმისთვის არის ძალიან, რომ ადგილობრივი მოსახლეობა დაინტერესდეს, მათაც ჰქონდეთ სურვილი იმისა, რომ ხელსაქმით დაკავდნენ და ჩვენ ძირითად მიზანს სწორედ ამ ხელსაქმით პოპულარიზაცია, საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელება წარმოადგენს. მუზეუმის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას ესწრებოდა გორის მუნიციპალიტეტის მერი კონსტანტინე თავზარაშვილმა. თავადაც მიიღო სიმულაციებში მონაწილეობა და წყალზე ხატვაც მოსინჯა. რამდენი შეზღუდვების შედეგად ხალხი მონატრებულია სიმღერას, გართობას და აქ ყველანაირი პირობების დაცვით, რომ გავრცელება არ მოხდეს, ყველანაირი პირობების დაცვით ჩატარდა ასეთი ლამაზი კონცერტი. მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ტარდება კვირეული. ეს კვირეული პრინციპში კეთდებოდა ხოლმე ღამე მუზეუმი, მაგრამ პანდემიასთან დაკავშირებით შევცვალეთ დრო და დღე, კეთდება დღეს, რომ ტრადიცია არ დაიღოს ამასთან დაკავშირებით. ღონისძიების მსვლელობისას დაცული იყო კორონავირუსის პრევენციის მიზნით შემუშავებული წესები. მუზეუმის საერთაშორისო კვირეული 17 მაისს დაიწყო და დღეს სრულდება.